ეხა ქართველო რეალებს ლომი დიდგორის ველზე აფარაშლილი ილესავს კდილებს ერთან საომრად ბაგრატიონთა მირონცხებული წინვალე მეფე მამულს იცავდა აბჯარ ასხნული ველთა საოხრად იწერდა პირჯვარს ანადიდებდა სამების ძალას თანა მებრძოლებს ამხნევებდა იესოს ჯვალით გზა ჩავიხერგოთ არ მობრუნდეთ უკან ცოცხალნი თუ ჩამოგვართვეს არაბებმა მიწა და წყალი რა დღის სიცოცხლე თუ არ შეგვჩა სულში ღირსება თუ კი სამშობლოს არ დავიცათ არ დავდეთ თავი რადგინდა ცოლი თუ ის შენი აღარ იქნება და შვილს რასეთყვი როცა კითხავს სად გაქვსო ხმალი ერთბაშად მზეზე ათასობით ხმალი გაბრწყინდა მეფეო ბატონო ჩვენი ხმლები არ დაჟანგულა ჩვენ უსამშობლოდ სიცოცხლე და ყოფნა არ გვინდა მოსპოთ დუშმანი უკუნქცევით სანამ წასულა თქვენს და გულმკერდი სიმწრისაგან გადაიღեղეს ეძგერნენ სიკვდილს თვით სიცოცხლის მოსაპოვებლად დალეწეს მტერი საშინელი მარცხი აგემეს თავი შესწირეს საქართველოს ზვარაკად მსხვერპლად სად არის ახლა ეს სულმონათი მეფე დავითი იგი წავიდა ქრისტე ღმერთმა უხმო თავისთან დარბაზნი მისცა მეფეთ მეფეს სასუფეველში რადგან ღვთისმშობლის წილხდომილი მიწა დაიცვა ნეტავი ახლა ვინ დაიცავს სამშობლოს მიწებს ნეტავ თუ ვინმე გაიბრძოლებს ისევ გმირულად ნეტავ სად არის სიმართლისთვის მებრძოლის სული ვინ მოიკითხავს მებრძოლის ხმალს მამაშვილურად ნუ თუ მართლაც დაიყიდება მიწა სამშობლო საუკუნეებს გაძლებული ხვალთა ღაღადი სისხლით და ლოცვით გაჟღენთილი პურთა სათოხნო წმინდათა ხელით ნაშენები წმინდა ტაძარნი ეხა ქართველნო მოგვიბრუნდა დიდგორის ველი დღესაც გვებრძვიან არაბები და არ ყავს მეფე დღეს უსირცხვილოდ მოაწერეს ღალატზე ხელი ვაი რომ ლექსად ასეთ ამბავს არ უნდა წერდე და თუ წავდგები სასამართლოზე ხელბორკილებით მათ განაჩენის გამოტანა კარგად იციან ჩემს ლექსს დავიცავ სიკვდილამდე ჩემი კბილებით არა და არა არაბული ინვესტიცია